მოგესალმებით კიდევ ერთხელ და ეს არის კომერსანტი ლაივ შეგახსენებ და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ ვსაუბრობთ ნენსკრა ჰიდროს სოციალური პროექტების შესახებ. Მე შეგახსენებთ რომ ნენსკრა ჰესის წინამოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება ამ ეტაპისთვის სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროცესები მიმდინარეობს ხიდების მშენებლობა მათ შორის და პარალელურად ნენსკრა ჰიდრო ახორციელებს სოციალურ პროექტებს რომელიც 2015 წლიდან მოყოლებული გრძელდება მათ შორის ეს არის მორგებული იქაური ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე. Უფრო დეტალურად აი ამ პროექტების შესახებ და რა ხდება ამ ეტაპისთვის მეტ ინფორმაციას ჩვენ მივიღებთ ნენსკრა ჰიდროს საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი ირინე პეტრიაშვილი გვსტუმრობს. მოგესალმებით ირინე, მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. საღამოშვიდობის სალომე, მივესალმებით ქვენს რადიო მსმენელს. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ნენსკრა ჰესის პროექტზე, ნენსკრა ჰიდროს პროექტებზეც, მათ შორის იქ ადგილობრივად რა ხორციელდება და რა კეთდება, თუმცა მოდით უახლესი ინფორმაციიდან დავიწყოთ ამ ეტაპზე რა პროექტები გაქვთ აქტიური და შემდეგ გავიხსენოთ 2015 წლიდან დღემდე ასევე რა გაკეთდა ადგილობრივ ადამიანების და მოსახლეობის საჭიროებებისთვის. კი ბატონო, საომე, პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის სოციალურ პროექტებზე საუბარი. Და რატომ ვფიქრობ, რომ ბიზნესისთვის მნიშვნელოვანია ჩვენ ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი არსებული გამოცდილება, თუ როგორ ვიღებთ მონაწილეობას იმ რეგიონის განვითარებაში, სადაც ესთვის ბიზნესი ოპერირებს. ჩვენ შემთხვევაში ეს გახლავთ ნენსკრასა და ნაკრას ხეობები მესტიის მუნიციპალიტეტში და თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ კომპანიის დაარსებიდან დღემდე მიმდინარეობს სხვადასხვა ტიპის სოციალური პროექტები. Რომ დავკონკრეტდეთ, გვაქვს რამდენიმე მიმართულება, რომლითაც ვითარდებით. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ყველა ჩვენი სოციალური პროექტი არის დაფუძნებული იმაზე, რომ ჩვენ ჩავატარეთ საჭიროებათა კვლევა თავის დროზე, ანუ გამოვავლინეთ, თუ რა საჭიროებები არსებობს ამ ორხეობაში და შემდგომ უკვე ამ პროექტების, ასე თქვა, დიზაინი შედგა ამ კვლევაზე დაყრდნობით. Რომ ჩამოვთვალოთ რა მიმართულებებით ვითარდება ჩვენი სოციალური პროექტები, ხო? Პირველ რიგში მოგეხსენებათ, სოფლად ყველგან ძალიან დიდი პრობლემა არის ინფრასტრუქტურა. შესაბამისად გვაქვს მთელი რიგი ინფრასტრუქტურული პროექტები. Აქ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ერთ-ერთი პროექტი, რომელიც არის ძალიან საინტერესო თავისი არსით, ეგრეთ წოდებული მექანიზაციის პროექტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენმა კომპანიამ გამოყო სპეციალურად ამ პროექტისთვის რამოდენიმე ერთეული მძიმე ტექნიკა და მოსახლეობას შეუძლია ძალიან მარტივი მიმართვის საფუძველზე მოგმართოს ჩვენ და შემდეგ ჩვენ გავუწევ დახმარებას ამ ძიმე ტექნიკით, ანუ საუბარი არის ცირი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე, ასევე შეიძლება ეს იყოს სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები. ეს პროექტი დაიწყო ამ წლის მარტში და უკვე დღევანდელი მდგომარეობით დაახლოებით 130-ზე მეტი განაცხადი მივიღეთ და ყველა დავაკმაყოფილეთ, შეგვიძლია ძალიან დიდი სიამაყე თქვათ. Ასევე მინდა აღნიშნო, რომ წელს აგვისტოში ჩვენ დავასრულეთ ამბულატორიის რეაბილიტაცია ჯუბაში, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ამჟამად მიმდინარეობს უკვე კულტურის სახლის სრული რეაბილიტაცია, რაც ხელ შეუწყობს, რა თქმა უნდა, ადგილზე განვითარებას. Სხვადასხვა ხელოვნება იყოს, ეს შეიძლება სხვადასხვა სპორტი დაკავნენ ახალგაზრდები პირველ რიგში, რადგანაც იქ ასევე მეზობლად არის სპორტული კომპლექსი, რომელსაც ასევე რეაბილიტაციას უტარებთ. ეს რაც შეეხება ინფრასტრუქტურას. კი ბატონო, თქვენ გარდა იმ ინფრასტრუქტურული წილისა ასევე ხელს უწყობთ მოსახლეობას საგანმანათლებლო კუთხით, რაც გულისხმობს, რომ საომალოდ მათ მეტი პერსპექტივა აქვთ აი ამ ახალი უნარების შეძენით დასაქმების. გარდა იმისა, რომ იქ ადგილობრივად ჰესის მშენებლობის პროცესი გულისხმობს დასაქმებას, აი ამის გარდა კიდევ გაქვთ პროგრამები ამის შესახებაც, რომ გითხრათ, როგორც ენის კურსები, ისე სხვა მიმართულებითაც. И, რა თქმა უნდა, რაც შეეხება პროექტზე დასაქმებას, ყოველას გვესმის, რომ მაქსიმალურად შევძლებ დავასაქმოთ მოსახლეობა, როდესაც იქნება აქტიური სამშენებლო პერიოდი. მაგრამ ჩვენ არ გვსურს, რომ ამაზე გავჩერდე და როდესაც უკვე მშენებლობა დასრულდება და ოპერირების ეტაპზე გადავა ჰესი, ძალიან, ასე ვთქვათ, კაფიოთ არ დაიწყოს ხეობა, რომ შემცირდა სამუშაო ადგილები. შესაბამისად, ჩვენ ვეხმარებით მოსახლეობას შეიძინონ ის უნარჩვევები, რომლებიც მათ დაეხმარებიან განავითარონ ან საკუთარი ბიზნესი, ან სხვადასხვა კარიერული მიმართულება. Სწორად აღნიშნეთ, გვაქვს ინგლისური შესწავლის კურსები უკვე რამდენიმე წელია და საკმაოდ ბევრი ბენეფიციარი, თორცვლები 160-მდე ბენეფიციარი დღევანდელი მდგომარეობით. ეს ახალგაზრდები თუ? Იცით, ახალგაზრდები, მაგრამ უფრო
Asevets als David schreibt Computeriskurse, Birats Asevets, Zalian die Popularität Sarge Blobs, Zalian Schirchen Hovashi, Isoda Iso, Pädagoge Biarian, Benefiziere, Birat Gan Matsurtro, Uprotana Medrove, Saulis Methode B, Gadaita, Nantavis Praktika, Shi, Asevets Arschemlia Ravnishno, Is Projekt Iromelz, Lista Setzristan Mindinare, Obskol Spektraner, Tatschuen, Wachorzele, Zimet, Technikis, Operator, Bis Gadam Zadabis Programmas. Հեվանդելիմ դղոմարը ոպիտ գավս դախլովիտ ոտխմոս դատի բենեպիցիարից, լիս բոլոմ դեկ իդևոս դատի որմոցի դա եմ ատեպա, այս պրոյկտից ձալիան դիտի պոպուլարովիտ սարգեպլով սատգիլովրի վեպշի։ Դա թու նեպաս դամթոտ մինդակ իդև էրդ ձալիան սայտերսու պրոյկց է մուգախսենոտ, էս արիս ստաժիրեպա, անազգահորեպատի ստաժիրեպա, չուբերիս դա նակրաս ախալգած դեպիստվիս, ասետի պրոբլեմարում ախալ կազդեպս թովենտ իրուելի ես ամուշավ ադգիլցրում, կոնդետ սակմոդի գամոց դիլեբա, շեսաբամ իստա չու են թավազով չուբերիս դանակրաս ախալ կազդեպս ես գամոց դիլբա մի իղոն չու ենց կոմպանիաշի։ Համդենի մետվ է, մատեքնեպաց հաշվալ է բարոմ սխադը սխադ դեպարտամենտ էպշի գայարոն ստաժիր է բանուկ, իրոլ ռիշի չույն սհաբրով թիմազերոմ սայրտաշորիսո պրոյեկտ չի մուշավոբիս կոմլի չուբերի շեմ տխվաշի, նենսկրամս խեոբի շեմ տխվաշի, դա ասոցի կոմլի նագրաշի։ Կիպատոնը, չու են վախսեն է տուրիզմի ստեմարոմ ինգլիսուրի դա ենիս կամ ջոբես է բամ կուտխիտաց նշտովանի, ադգիլ զեուկ է պունքցիոնիր մի մարդուլ է բիտրոմ, անտուրիստ է բիստույս մետատ միմզի դուելի գաղտես այս կոնքրետ ուլի ռեկիոն է բի։ Եղ տուրիզմիս վխարդաջ էր զոգոդա ձալիան սային դրսում իմար թուլ է բարիս, ծալցախարոմ ամուրխեով աշի արսեպուս ձալիան դիտի պոտենցիելի, թումցաղա արձ նակրա արձ չուբերի առարիս գանվիտարեպուլի, ամար թուլ է բի ձալիան գատար է զապխուլի սակարտվոլոշի, չու են գադաղծգուտ էտրո շեղ որտետ համ կոմպանիած, դա չու ենի կամպանիած ամովիցղած ստումրա չուբ է խևշի, ասե դա ավարքույթ, դա մի խարի որ ուրադղեպա միակցի էտ դա իցիտ համ կամպանի Դա չու եմ գադավծգույտ էտ մեդիա սաշվալ է բիտ կագվեցնո կարտվուլի ասետ կոտ այուդիտորիստվիս, ռաստ արմոտ գենց ես որի խեովա, ռայելո դեպա տուրիստ էպ սրոդուսացիկ չավլեն, վին դաղտեպա, ռասային տերասո Ձալիան մաղալի չարտուլովա իղո ադգիլովրիվ էպիս խրիտան, մարդլած սիսետ Ձալիան կարգի պրոյեկտի իղոր, ումրտած կմաղոպիլ է բիվարդ, գամուլ ինդար ամդենի մեսաջ իրո է բա, ասև է դա ալբատուկ է մոմավոլշի գավակ էտ ամասուկ է մումդենոց էլս գագացնով, թամ գեգմեպս ու պրոդետ ալուրատ, իդև էրդի մի մարդուլ է բարոմ էլի ծարի սա ինտերես ուզուստ, ծիրը դսաշվոլու բիզնեսից գանույթարեպից թվալսզրիսիտ իկնեբա ես տուրիզմի տուսոպլիս
საუბარია იმაზე, მოგეხსენებათ, საქართველოში ზოგადად ძალიან გავრცელებული პრობლემა, როდესაც ოჯახის სარგებლოს მიწით, მაგრამ ის მას ლეგალურად არ ეკუთვნის. ზუსტად იგივე პრობლემა არსებობს ამორხეობაში და ადგილობრივების მიმართვის საფუძველზე შეიქმნა ეს მიწის რეგისტრაციის ხარდაჭერის პროგრამა. ჩვენ საუბრობ დაახლოებით 450 ჰექტარზე. Da rasaketeb shveni kompaniya am shemtkhovashi sheikna spetsialuri gundi, romelits amzadebs sakadastro azomit nakhazebs. Da usasqilot es nakhazebi gadaetsemat imojakhebs, romlebis shemdgom kva mat sheuzliat am nakhazebi dairegistriron es nakvetebi. დაახლოებით 250 ჰექტარი უკვე აიზომა და შესაბამისი ნახაზები გადაეცათ ადგილობრივებს. Და გრძელდება ეს პროგრამა? Კი, რა თქმა უნდა, გრძელდება. ჭუბერი თითქმის დასრულებულია ამ ეტაპისთვის და ახლა უკვე ნაკრაში განაგზობენ ჩვენი სპეციალისტები მუშაობას. კი ბატონო, და მე დასაწყისშიც ვახსენე, რომ იქ ადგილზე გრძელდება ასევე ჰესის მშენებლობისთვის წინამოსამზადებელი სამუშაოები. რა პერიოდს მოიცავს, როდის დაასრულებთ და ახლა რა ეტაპია, აი ზამთრის პერიოდი რამე შეფერხებას ხომ არ ქმნის? Წინა გამოცდილებიდან გამომდინარე, მინდა გითხრათ, რომ სავარაუდოდ არ შეიქმნება არანაირი შეფერხება. Ამ ეტაპზე რამდენიმე ხიდის მშენებლობა ხორციელდება ერთდროულად, დაახლოებით 4-5 ხიდის მშენებლობაზე არის საუბარი. ეს გახლავთ უკვე ასტონა გამტარუნარიანობის ხიდები. ასევე მიმდინარეობს ის რეაბილიტაცია, იგეგმება რომ მოსამზადებელი სამუშაოები დასრულდება 2020 წელს. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ აუცილებლად ამ თემებზე კიდევ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს სოციალური პასუხისგებლობა მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და ამ 4 წლის განმავლობაში უკვე რაც გაკეთდა და ეს პროექტები გრძელდება, მოკლედ მისასალმებელია მხოლოდ და მხოლოდ. მადლობა მობრძანებისთვის. აუცილებლად წლის ბოლოსაც შევაჯამებთ ჩვენ აი ამ სხვადასხვა პროექტებს. Didi madloba Irne Petriashvili Nenskra Hidro sazgodobisan urtiertobis ofitseri gstumrobda chven Nenskra Hidro socialu proektebze visaubret akhla gemshtobebit da randomime tsutchi isev dabrundebit etershin droebit Kommersanti live